ამჯობა თქვენ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. აი, როგორც ხედავთ, ჩამომივიდა ჩემი ახალი მაუსი. Stealth-series Rivalasi. ეხა უბრალოდ ეს unboxing-ი იქნება. გაითვალისწინა USAID Georgia, მე მგონი წინა ჩემი თხოვნა და რაღა, ეხა ნორმალურად არის შეფუთული შედარებით, რაც ეს ჩემი unboxing-დან დავკარგე და ისე ვიპოვე საბედნიეროდ. გავჭრა. ძალი ხელით მომიწევს ახლა ასე რომ. ცოტა ხერხულია რა. რა უშავს, თუნ გავჭერი. როგორც იქნა გავჭერი, აი თავად ეს ყუთი. თვითონ ეს Stealth-series Rival, ხა უკნან რა აწერია. აწერია რომ არის ოპტიკური სენსორი, RGB, ანუ განათება აქვს 2000 CPI, 30 მილიონ კლიკიანი გარანტია აქვს კლიკების, 20G აქსელერაციის საშუალება აქვს. საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. აქ კიდე პლომბია. კი ბატონო, პლომბია. უნდა გავჭრა ახლა ეს პლომბი. დამელოდე. აი ესე გავანათოთ რა, ადამიანურად არ ჯობია. ეს არ ვიცი ხუჩი რა არის. ნახოთ. ეს რა სისულა. ხო, აი ესეთ რაღაცაში ვარ ჩაედოთ ახლა. აი ეს ქაღალდი. ინსტრუქცია უაზრო, სულელები არიან. ამ ყუთში არაფერი არ არის, მეტი. ეს თავად მაუსის შნური. ესეც ჩვენი თავად ეს მაუსი. ნახოთ, ნახოთ. ვა. ესე იგი, ცოტა ხანი შევეჩვევი ამ მაუსს და დაახლოებით. ვა. საკმაოდ კომფორტული ჩანს თავიდანვე. Ну, რავი, ნახოთ. როგორც ხედავთ, ჩემს ხელში საკმაოდ კარგად ჩდება. ორიენტ კლიკები აქვს. Ну, ნახოთ, ეხა სამი დღე შევხედავ. წავითამაშე ფე soft touch-ის პლასტიკი აქვს გარედან. Subukia mouse-ი 90 გრამია და შემდეგ მიმოხილვას გავაკეთებ. Фаბა დროებით, მეგობრებო. ახლა თავად მაუსს რაც შეეხება. დავიწყებ წონით. მაუსი იწონის დაახლოებით 90 გრამს. მშვენიერი წონა არის, ვისაც უკი მაუსები მოგწონთ. ეს თლიანი ზედაპირი არის დაფარული soft touch პლასტიკით, რომელშიც ამ არ ცურავს თვითონ მაუსი და კარგად ძის, ხელი არ გვიცურავს ამ soft touch პლასტიკზე უკაცრავად. ეს აქვს DPI-ის გადამრთველი, ანუ ორი DPI-ის დაყენება შეგვიძლია, როგორც ხედავთ აი აქ თავის soft-ზე. DPI-ის კი არა, CPI-ის, შემდგომში აგიხსნით CPI რა არის. ეს თავის RGB განათება აქვს, როგორც ყოველთვის, როგორც ინა Rival-ზე იყო, ამ 16.8 მილიონი ფეის დაყენება შეგვიძლია. ეს გვერდით ახორკლები აქვს პლასტიკის, ანუ პლასტიკის პლასმასის ხორკლები აქვს გვერდითანაც, აქედანაც. როგორც ატყობთ, ამ წინარივალი რომელიც მქონდა მე, იდეალური მაუსი იყო, უბრალოდ ერთი მინუსი ჰქონდა მას. აი ეს გვერდითა რეზინები გაუწუდა ძალიან მალე და ამ მაუსის შემთხვევაში ეს ყველაფერი არგელით. ხო, სკროლი აქვს, ჩვეულებრივი სკროლი, ანუ განსაკუთრებული სკროლი არაფერი არ არის, მექანიკური სკროლია, ჩვეულებრივი მექანიკური ამთვლელით. ხმაურიანი იგზნობა, ანუ მასში ეს ყველა კლიკი. ახლა რაც შეეხება თვითონ სენსორს, ამაში არის ამ სპეციალურად ამ მაუსისთვის შემუშავებული სენსორი. თუ არ ვწდები კი არა, და არის ავაგუს 30-59 SS მოდელი, ანუ სპეციალურად ამ მაუსისთვის შემუშავდა ეს ოპტიკური სენსორი. ნუ რავი, მშვენიერი სენსორი აქვს,
როგორც ანუ ამ ბიუჯეტში მქონე ამ ბიუჯეტის მქონე მაუსისთვის $40-იანი მაუსისთვის საკმაოდ კარგი სენსორი არის და კარგად მოაქვს თავი, ანუ არავით არის დადებითი და უარყოფითი აქსელერაცია არ აქვს, თვითონ წარმოებლებსაც უწერიათ ეს, რომ არანაირი დადებითი და უარყოფითი აქსელერაცია არ აქვს ერთ-ერთში. Tracking-ის ანუ ზუსტად იგივე მოძრაობას იმეორებს, რასაც თქვენი ხელი ეს მაუსი და ნამდვილად 100 არის, კარგად მოაქვს ნებისმიერ FPS თამაში. ბევრ FPS თამაში გამოვცადე ეს მაუსი, კერძოდ CS:GO, Battlefield 3, Battlefield 4, თუ ეხა shooter თამაშად შეიძლება დავარქვათ, ასე ვთქვათ, Battlefront-შიც გამოვცადე. Ну, მშვენიერი მაუსი არის და სენსორი არის და კარგად მოაქვს თავი ყველა ნებისმიერ FPS თამაშში. ხო, კლიკები აქვს Omron-ის 30 მილიონიანი კლიკის გარანტია აქვს ქარხნული, როგორც წინა Rivals, ანუ ცოტა მაგარი კლიკი აქვს, ასე ვთქვათ, Logitech-თან შედარებით, იგივე კლიკები აქვს ორივე ზუსტად. Ну, რავი, ახლა Logitech-ის, ანუ Logitech-ს აქვს თავისი ანუ ჩამონტაჟებული მექანიკური კლიკები, რომლებსაც მექანიკური კლიკები, რომლებსაც ქვევიდან უყენია პროჟინა და ეხმარება ანუ კლიკის მაღლა ამოსროლაში რა. ანუ fast shot-ების გაკეთება უფრო ადვილია. Ну, კლიკებში ახლა რომ გითხრათ, Logitech-ის კლიკი უფრო მომწონს, რბილი კლიკი აქვს უფრო და კარგად ანუ კარგი კლიკი აქვს შემი აზრით უფრო, მაგრამ ახლა ამ ორი მაუსის შედარებას იმით ვარ დავიწყებ ერთმანეთთან, რომ ეს თავის ფაში საუკეთესოა და Rivals-ი კიდე შემი აზრით თავის ფაში საუკეთესო იქნება და ერთ-ერთ, მე მგონი წეგან თქვი თუ არ ვიცი, ერთ-ერთ პოპულარული მაუსი გახდება მალე შემი ანონსებით, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი მაუსი არის თავის ფასთან შედარებით, უკვე მე რამდენად თქვი. Ну, რავი, არ ვაკეფი, იმიტომ რომ მე მაქვს ძალიან, რავი, მართლაც რომ ამ ფასში, რავი, ამაზე უკეთესი შეიძლება არაფერი არ იყოს $40-ად, სპეციალურად ამ CS:GO-ს მოყვარულები თუ ხართ და თუ გიყვართ მით უმეტეს სიმეტრიული მაუსები, როგორც ეს არის და არა ერგონომიული, როგორც Logitech-ი არის, იყიდეთ, გაგისტორდებათ, ასე ვთქვათ, წინდან ცხვირი აქვს დაახლოებით Sensei-ის ფორმის. Რავი, ჩემთვის ეს მაუსი სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა პატარაა. Ну, კი, მივეჩვიე ზომას, აი ასე მიჭირავს ხოლმე მე ეს მაუსი. Ну, კი, მივეჩვიე ფორმას, მაგრამ მაინც ცოტა პატარაა ჩემთვის. Თუ ეს ასე ვთქვათ, კლაუ გრიპის ჭერი სტილი გაქვთ, აი ესეთი ჭერი სტილი გაქვთ მაუსის, იდეალური იქნება თქვენთვის ეს მაუსი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი იქნება. მაგრამ მე მაინც ასე ასე ვთქვათ, ასე უფრო კომფორტულად გვცნობ მაუს, როდესაც ხელში ასე მიჭიროს. Ну, რავი, ფლიკებს ძალიან მაგრად იტანს, ანუ სტრაფ გაქნევებს, არანაირი დადებითი და უარყოფითი აქსელერაცია არ ქონია არც ერთ თამაში ზუსტად, ანუ 2000 CPI-ზე ვამუშავებთ, ხო, თქვი წეღან. ანუ CPI 8 გიხსნათ, არის თითქმის იგივე რაღაც, რაც DPI, ანუ DPI არის dots per inch, ანუ წერტილების რაოდენობა, აი მაგალითად კვადრატულ ინჩზე წერტილების რაოდენობა, ანუ მაგალითად თუ გვაქვს 1000 DPI ამ კვადრატულ ინჩზე, 2.5 კვადრატულ სანტიმეტრზე გვაქვს 1000 წერტილს აღიქვავს მაუსის სენსორი და CPI-ის შემთხვევაში კიდევ, ანუ როგორ აღიხსნათ, ანუ CPI ზუსტად აღარ მახსოვს როგორი იშიფრება, მაგრამ იგივე რაოდენობაა, ანუ მე დავგუგლავ ახლავე ეს CPI. Ну, არ გვინდა ერთ სიტყვით, CPI-ც იგივე რამეა, ოღონდ კვადრატულ ინჩზე, ანუ ვირტუალური პიქსელების რაოდენობას აღიქვავს, ასე ვთქვათ. ხო, ну, ეხლა როგორ თქვა, ეხლა ამ ორი მაუსის შედარება მინდოდა ერთმანეთში, მაგრამ არანაირად არ გამომდის, იმიტომ რომ სხვადასხვა ძალიან დიდი ფასის დიაპაზონია, აქვს ეს $70 ღირს, 60-დან $70-ამდე ღირს და ეს მაუსი ღირს $40. ეს მაუსი თავის ფაში საუკეთესოა და ეს მაუსი კიდევ წეგავ თქვი, რომ თავის ფაში ერთ-ერთი საუკეთესო და პოპულარული მაუსი იქნება. Ну, რამდენიმე კვირაში, მეგობრებო, კიდევ ერთი ახალი მაუსის განხილვას იხილავთ.
არ დავასახელებ რა მაუსი იქნება ეს. ხო, რაც შეეხება შნური და მაუსს, ძალიან რბილი შნური აქვს და სპეციალურად აქვს აი ეს ცხვირი აპრეხილი, ესე მაღლა რომ ესე ცურავობის დროს არ გაწვდეს და არ ეხახუნოს დაბლა. ანუ თვითონ შნური ძალიან რბილი აქვს Logitech-ის შნურთან შედარებით, ცოტა უხეში შნური აქვს ამას. Ну ძალიან მსუბუქი მაუსი არის და ძალიან კარგი მაუსი არის, კარგი სენსორით. Თუ პატარა ხელი გაქვთ, ჩემზე პატარა ხელი გაქვთ, იყიდეთ, ნამდვილად კარგად მოიგებთ ამ მაუსს. Თუ ჩემ ხელა ხელი გაქვთ, ეძებეთ უფრო რამე, ასე ვთქვათ, დიდი მაუსი. Тундац Tel Series Rival, Razer Desader, ბევრი სხვა მაუსები. თავის ფაში, რა ვიცი. Razer Desader, ну, არსებობს Razer-ის და Tel Series-ის გარდაც კიდევ იმეორებ მაუსები და რა ვიცი, შეგიძლია სხვაში, თუნდაც აი ეს Logitech-ი იყიდოთ, რომელიც მაქვს უკვე დაახლოებით ამდენი ხანია. დაახლოებით 6-7 თვეა. მაუსი ეს მაუსი თუ არ ვწდები და ზუსტად იგივენაირად გამოიყურება ეს მაუსი როგორც 6-7 თვის წინ. როგორც ხედავთ, ცოტა ჭუჭყიანია, მაგრამ არა უშავს. Ну, რა ვიცი, ესეც ჩემი ახალი gamer-ული მაუსის განხილვა, მომავალში იქნება კიდევ ახალი და იმასაც შემოგთავაზებ, სავარაუდოდ ამ rival-ს გავყიდი. Ну, და კიდევ რისი თქმა მინდოდა. თუ გინდათ ამ ახალი პერიფერიის ჩახალი რა უკვე მოძველდა, მაგრამ ჩემი ასე ვთქვათ, ჩემი კომპიუტერის განხილვა ხელახლა აი ამ ყველა ამ პერიფერიის განხილვა თუ გინდათ, დამწერეთ მეგობრებო კომენტარებში, აუცილებლად განვიხილავ. Ну, კარგად იყავით მეგობრებო, სულ ეს იყო მომავალ შეხვედრაში.